გამარჯობა ბავშვებო, ეს ვარ მე მალანია და დღეს დაგმირებით კიდევ ერთი ვიდეოთი. დღევანდელი ვიდეო იქნება 50 ვიდეოს იდეა ჩემნაირი პატარა იუთუბერებისთვის, მინდა რომ დაგეხმაროთ. ახალ კი მაქვს გაკეთებული ეს ვიდეო, მაგრამ კიდევ მინდა ზუსტად ესეთი ვიდეო მქონდა გაკეთებული თვეების წინ და კიდევ მინდა ესეთი ვიდეო გავაკეთო. რომ დაგეხმაროთ კიდევ უფრო და მგონია რომ ეს ვიდეო ძალიან მოგეწონა თქვენ და ჩვეულებრივად აი ქართულ იუთუბერები არ ეხმარებიან საერთოდ პატარა იუთუბერებს რომ უფრო გაიზარდონ და არ ეუბნებიან არაფერებს და მგონია რომ ძალიან მოგეწონებათ ეს ვიდეო და მოდი უბრალოდ შევდგეთ დღევანდელ ვიდეოს. კარგით, არ გაგვიგვირდეთ თუ აი ქვემოთ დავიხედავ, იმიტომ რომ აი აქ მაქვს ჩემს ბლოკნოტში ყველაფერი შემოწერილი, ჩვეულებრივად ეს 3 გვერდი გავავსე YouTube-ის იდეებით და მოდი დავიწყოთ. პირველი, ერთი დღე სოციალური ქსელების გარეშე, ან ერთი დღე, ინტერნეტის გარეშე. ეს ახლახანს ცოტა გაპოპულარდა, როდესაც იანა გიორგაძემ დადო ესეთი ვიდეო და მეც დავდე ესეთი ვიდეო ახლახანს და ძალიან მიყვარს ეს ვიდეო და მგონია რომ თქვენ და ძალიან მშვენივრად ყველაფერი არის ძალიან კარგი და მარტივი გადასაღები იყო, ამიტომ თქვენც გააკეთეს. მეორე, ერთი დღე ტელეფონის გარეშე, ეს ძალიან რთული იქნება ჩემთვის და მე პირადად ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ არ შემიძლია, თუმცა შეიძლება მომავალში გავაკეთო. მესამე, ერთი დღე ჩემს ოთახში, ეს ჩალენჯია. ეს ჩალენჯი იყო დაახლოებით 1 წლის წინ პოპულარული ძალიან, თუმცა ეხლაც რო გავაკეთოთ, მგონია რომ მაინც ძალიან ბევრი subscriber-ებს მოგიმატებთ, ძალიან კარგი გაპოპულარდება ეხლაც რო გააკეთოთ ეს ვიდეო. და მეოთხე არის ჩემი და ან მეგობარი ან დედა, მამა, რა ვიცი, ყიდულობს ჩემს ტანსაცმელს. ესეთი ვიდეოს გადაღება მე ძალიან მინდა და ალბათ გონი გადავიღებ. თუმცა არ ვიცი, ძალიან საინტერესო იქნება. მეხუთე, ვინ მიცნობს უკეთესად, შეგიძლიათ შენ და ან მეგობარი და მეგობარი დააპირისპიროთ, გაიგებთ ვინ გიცნობს უკეთესად. მე ესეთი ვიდეოები მაქვს გაკეთებული და ძალიან მიყვარს. მეექვსე, ვცვლი ოთახებს ჩემ დასთან ერთად. ეს ძალიან მინდა ან მეგობართან, რა ვიცი. ეს ძალიან მინდა გავაკეთო და მგონია ძალიან მაგარი ვიდეო გამოვა და თქვენ თუ ახლა იუთუბერი ხართ, ესაა ძალიან კარგი, უნდა მე რომ გადაიღოთ. ვარ ჩემი მდის ან მეგობრის ასისტენტი ერთი დღით. ეს ძალიან მაგარი იდეაა, თუმცა ნამდვილად ძალიან საინტერესო იქნება და გადაიღეთ, იმიტომ რომ ძალიან მოგეწონებათ. მერვე, სახლის ფოტოსესიის ჩალენჯი, სახლში უნდა გადაიღოთ ლამაზი ესთეტიკური ფოტო და დაპოსტოს თქვენს Instagram-ზე. დებიცვლიან ტანსაცმელს ერთი დღით, შეიძლება ეს იყოს თქვენი მეგობრები, მეგობრები ცვლიან, რა ვიცი მე, კაი იქნება. ხელახლა ვქნი რომელიმე სელებრიტის Instagram ფოტოებს. ესეთია რომ რამდენიმე წლის წინ იყო უფრო პოპულარული, მაგრამ ეხლაც რო გადაიღოთ, ძალიან პოპულარული გახდება. ჩემი და მიკეთებს მაკიაჟს, თუ თქვენ მაკიაჟის გაკეთება მოგწონთ ან გიყვართ ან თქვენს დასუყვართ, გაკეთებინით თქვენი მაკიაჟი ვიდეოში, ძალიან საინტერესო იქნება. შემდეგი არის ვლოგი ერთი დღე ჩემს ცხოვრებაში. რა ვიცი, მე მომწონს ხოლმე ესეთი ვიდეოები და რამდენიმე მაქვს ესეთი ვიდეო გაკეთებული და მგონია თქვენ ძალიან მოგეწონათ და თქვენ თუ მოგეწონათ, მეც ძალიან მომწონს. ვიდეოები, რაც აქამდე არ დამიპოსტავს. მე 13.
ეს იქნება ძალიან მაგარი ვიდეო. თუ უკვე დიდი ხანია YouTuber-ი ხართ, აი YouTuber-ები ხშირად არ პოსტავენ ხოლმე ვიდეოებს, რადგან აი ფიქრობენ, რომ არა კარგი, რომ აი შეადგინოს კარგი YouTube ვიდეო და ესეთი ვიდეოები, კლიპები, რაღაცები ჩადეთ ერთ ვიდეოში. საინტერესო იქნება და გაერთობთ. ან ქართულ YouTube-ში არ მინახავს ესეთი challenge, ასე ვთქვათ. 14-24 საათიანი ტრანსფორმაცია. Sun cover-ი. მე-16 ვარჯიში ჩემთან ერთად აჩვენეთ თქვენი ვარჯიშის რუტინა. 17 რა გავაკეთოთ, როცა მოწყენილი ვართ. 18 მომზადეთ ჩემთან ერთად, აი ყველაფერი კაის მოვა რაღაცასა და მაკიაჟი, თმები, ყველაფერი აჩვენეთ, როგორ მომზადებით რამე ევენთისთვის ან რაღაცა ეგრე. მაკიაჟის კოლექცია. 20 ვიზომობთ ჩემს მთლიან წასასვლის კოლექციას, ძალიან საინტერესო იქნება. 21 ვწერ სიმღერას 15 წუთში. ჩემი კანის მოვლის რუტინა და ჩემი თმების მოვლის რუტინა. 24 როგორ გქონდეს ესთეტიური ოთახი. 25 როგორ გქონდეს ესთეტიური Instagram ვიდი. 25 მე ჩემს შესახებ და ძალიან კარგი გამერო, აი უფრო კარგად გაგიცნონ თქვენმა მაყურებლებმა. ერთი კვირა ჩემთან ერთად. 28 რა არის ჩემს ტელეფონზე. 29 თვლის ვარცხნილობები, რომელიც მოგეწონებათ. 30 როგორ მივიჩემს ჭხილებს, აჩვენეთ თქვენი ჭხილების რუტინა, გავხსნით საერთოდ. დავალაგეთ ჩემთან ერთად. მაკფენგი. 33 story time ვიდეო. მოგავით რამე საინტერესო ისტორია თქვენს ცხოვრებაში. Life hacks. Isწავლეთ ან თქვენს მშობლებს ასწავლეთ რა ვიცი, ძალიან საინტერესო იქნება. სამკაულების კოლექცია. 37 ვაჩამეს. ეს ძალიან პოპულარულია ინგლისურ YouTube-ებში, და მგონია თქვენ აქ ქართულ YouTube-ებში რო გააკეთოთ, ძალიან საინტერესო იქნება. ჩემი დღის მენიუ 38. Online shopping-ი. Q&A. შეკითხვები და პასუხები. 24 საათიანი ოთახის ტრანსფორმაცია, ასე ვთქვათ. ნამდვილი დილის რუტინა და ნამდვილი ღამის რუტინა. 54 პროდუქტიული დღე ჩემს ცხოვრებაში. ეს აი ძალიან მაგარი ვიდეო გამოვა და მგონია რომ თქვენც ძალიან მოგეწონებათ. 45 რა შეგიძლია 100 ლარად იყიდო რომელიმე მაღაზიაში. მახსოვს ეს ვიდეოს იდეა არის საძინასგან, თაკო საზინამ გააკეთა ესეთი ვიდეო. რა შეგიძლია 100 ლარად იყიდო მინისოში და მე ძალიან მომეწონა და მეც ვაპირებ ესეთი ვიდეო გავაკეთო. და თქვენ თუ ახლა YouTuber-ი ხართ, ძალიან კარგი ვიდეოა რომ დაიწყოთ ახლა. მუსიკის ასე ვთქვათ პლეილისტი 46-ზე ძალიან საინტერესო იქნება. თუმცა იცოდეთ რომ აი ამ ვიდეოსგან მუსიკის პლეილისტგან ფულს ვერ აიღებთ. თუმცა მაინც ძალიან კარგი ვიდეოა. და შეიძლება იყოს მუსიკის პლეილისტი ზამთრისთვის, ზაფხულისთვის და ასე შემდეგ. 47 მახინჯი ლოკაციის ფოტოსესიის ჩელენჯი. ესეთი რამეა, რომ აი 2 წლის წინ იყო ძალიან პოპულარული ეგეც ინგლისურ YouTuber-ებში და ახლა შეგიძლიათ ქართულ YouTuber-ებში შემოიტანოთ ეს მაგარი ჩელენჯი თუ ფოტოსესიები მოგწონთ.
24 საათი ჩემს მანქანაში, ჩემზე კარგა მოვა და ალბათ ჩემს მაყურებლებზე, იმიტომ რომ ჩვენი მანქანები არ გვაქვს, იმიტომ რომ პატარები ვართ ჯერ. თუმცა შეიძლება 24 საათი გაათენოთ თქვენი მამის ან დედის მანქანაში და ძალიან კარგი ვიდეო იქნება და ტური გავუკეთეთ ყველაფერს და ძალიან საყვარელი იქნება. 29 travel vlog-ი. ძალიან კარგი ვიდეო გამოგივათ. იმედია ეს კორონა მალე დამთავრდება, რომ შეგვეძლოს კარგი vlog-ები გავაკეთოთ. თუმცა არა უშავს. და travel vlog-ი მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე ჩემი ფავორიტი ვიდეოებია, ამიტომ გავაკეთეთ travel vlog-ი, როდესაც კორონა დამთავრდება. და grand final, no. Dan 50 ბოლო იქნება როგორ გქონდეს წარმატებული YouTube არხი 2020 წელს. თუ რაღაცა პატარა გამოცდილება გაქვს უკვე სულ პატარაც გააკეთე research-ი, მოიცი რაღაცა ინფორმაციები, რაც დაგეხმარება შენს და შენს მაყურებელს, რომ კარგი YouTube არხი გქონდეს და გააკეთე ასეთი ვიდეო, ძალიან მაგარი იქნება. მეც კი მინდა ასეთი ვიდეოს გადაღება მალე და უკვე ვფიქრობ რაღაცა საკითხებზე, რაზეც მინდა რომ ვილაპარაკო და მგონია ძალიან კარგი იქნება. და 51 შეგიძლიათ აი ზუსტად ჩემნაირი ვიდეო ახლა ერთის ვიღებ, გააკეთოთ. მოიძიოთ 50 ვიდეოს იდეა, რაც თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ. თქვენს მაყურებელსაც შეუძლია გააკეთოთ და ძალიან კარგი იქნება და დაეხმარებით თქვენს პატარა YouTuber მაყურებლებს. და მოკლედ ბავშვებო, სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეოსთვის. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ ის, ძალიან დამეხმარებით და დააბსუბსკრაიბეთ ჩემი channel-ი თუ ზოგადად ჩემი ვიდეოები მოგწონთ. რას ეხალები, დააწყაბეთ subscribe-ი ღილაკს. მოკლედ, მგონი ყველაფერი თქვი, ძალიან მეყვარხართ და bye! გამარჯობა ბავშვებო, ეს ვარ მე მალაინია და დღეს დაგმირვები კაი მოჩ